მოგესალმებით, მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერშია ახალი ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც მარნეულის ტელევიზიის გუნდთან ერთად მარიამ სამხარაძე და სალო სალახლი წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ, რომ COVID-19-თან დაკავშირებით თქვენთვის საინტერესო კითხვებითა და თემებით შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 0347 22 15 92 ან მოგწეროთ მარნეულის ტელევიზიის Facebook-ის გვერდზე. Salamlayıram hər birinizi. Nəzərinizə çatdırım ki, COVID-19-la bağlı sizin üçün maraqlı olan sualları və ya mövzuları 0357 22 15 92 nömrəsinə ya da televiziyon Facebook səhifəsinə yaza bilərsiniz. Ბოლო ორი დღეა მარნეულში კორონავირუსის ახალი შემთხვევა არ დაფიქსირებულა, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. უკვე მეორე დღეა მარნეულში კორონავირუსის არც ერთი ახალი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. COVID ინფექციაზე მარნეულის ჯო ჰოსპიტალსის კლინიკიდან გაგზავნილი 3 პაციენტის პასუხიდან 2 უარყოფითია. ერთი მოქალაქის ლაბორატორიული ანალიზები კი ხელახლა გადამოწმდება ლუგარის ცენტრში. გუში გაიგზავნა 3 ნიმუში, დღეს მოვიდა პასუხები, 2 მათგანი არის უარყოფითი, მესამეს რაც შეეხება რაღაცა ტექნიკური ხარვეზის გამო გადამოწმება გჭირდება მესამე ნიმუშის. ასე რომ დადასტურებული დადებითი COVID-ი არ გვაქვს დღეს. დღეს რამდენი ანალიზი უნდა გადაიღოს? დღეს ჯერჯერობით არ გვაქვს, არ ყავს საეჭვო პაციენტი და ვნახოთ თუ შემოვა დღის განმავლობაში ავიღებთ. ქვემო ქართლში ამ დროისთვის კორონავირუსის 198 დადასტურებული შემთხვევაა. ქვეყნის მასშტაბით კი COVID ინფექცია 610 მოქალაქეს დაუდგინდა, გარდაცვლილია 9 პაციენტი. Son 2 gündə Marneulidə koronavirusa yoluxmalı müəyyən olunmayıb. Ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Artıq 2 gündür ki, Marneulidə koronavirusa yoluxmalı müəyyən olunmayıb. Marneulinin Hospital klinikasından göndərilmiş 3 xəstənin koronavirus analizinin ikisinə mənfi cavab gəldi. Bir vətəndaşın analizi isə Luqan laboratoriyasında yenidən yoxlanılacaq. Dünən 3 analiz göndərdik, cavabları bugün gəldi. Onlardan ikisinə mənfi cavab gəlib. Üçüncüyə gəldikdə isə texniki qüsur səbəbindən 3-cü nümunəyi yenidən yoxlamaq lazımdır. Hələ ki koronavirusa təsdiqlənmə halı yoxdur. Hal-hazırda şübhəli xəstəmiz yoxdur. Əgər gün ərzində gəlsə analiz götürəcəyik. Bu vaxt üçün demokartiyada koronavirusa 198 nəfər yoluxub. Ölkə miqyasında isə COVID infeksiyası 610 vətəndaşda müəyyən olunub. Onlardan 9-u dünyasını dəyişib. რამდენიმე დღის წინ ჩვენ შემოგთავაზეთ სიუჟეტი, სადაც 9 წლის ბავშვი კორონავირუსის პანდემიის გამო შექმნილი კრიზისის პირობებში თავისი ოჯახისთვის დახმარებას ითხოვდა. იგი თავის თანატოლების მხრიდან ბულინგის მსხვერპლი გახდა. თუ რა ზომები უნდა იქნას მიღებული, რათა მინიმუმამდე დავიყვანოთ ძალადობისა და ჩაგვრის საფრთხე ბავშვებში და ვინ არის პასუხისმგებელი მსგავსი მოვლენის პრევენციაზე, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. პრობლემა, რომელიც მთელ მსოფლიოში, ასევე საქართველოშია გავრცელებული. რა არის ბავშვთა ჩაგვრის, აბუჩათაგდების, არასასურველი აგრესიული ქცევის, სისასტიკის მიზეზი? ვინ არიან პასუხისმგებელი მსგავსი მოვლენების პრევენციაზე? როგორია საბავშვო ბაღის, სკოლის, ოჯახისა და საზოგადოების როლი პრობლემის დროულად შეფასებასა და აღმოფხვრაში? რა ზომები უნდა იქნეს მიღებული, რათა მინიმუმამდე დავიყვანოთ ძალადობისა და ჩაგვრის საფრთხე ბავშვებში? ყოველივე ამის გენდერის სპეციალისტი ნონა სამხარაძე ისაუბრებს. ბულინგის თემა არის ჩვენი საზოგადოების ერთ-ერთი გამოწვევა, რომელიც იწყება ბაღიდან, სკოლიდან და მერე გრძელდება. ეს არ არის ის აქტი, რომ ერთხელ ადამიანი დაჩაგრო, აბუჩათ აიგდო და მერე დამთავრდა. ეს არის მუდმივი პროცესი და ამიტომ სჭირდება შესაბამისი სტრუქტურების ჩართვა, მაგალითად სოციალური მუშაკის, პედაგოგის, სკოლის დირექტორის, სოფლის რწმუნებულის და ასე შემდეგ. ანუ ყველა ადამიანი საზოგადოება უნდა გავერთიანდეთ ამ ბულინგის წინააღმდეგ. აი ეს ადამიანი, ის ბავშვი, რომელიც მარნეულში
ბულინგის მსხვერპლი გახდა, ხო? და საზოგადოებამ ხარდაჭერა გამოუცხადა და ეს არის ძალიან კარგი აქტი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ შეწყვეტენ ეს ახალგაზრდები ამ ბავშვის დამცირებას და აბუჩად აგდებას. ანუ მიზეზი იმ შემთხვევაში, იმ კონკრეტულ შემთხვევაში იყო ვთქვათ სიღარიბის გამო, რომ ადამიანმა ხმა მოიღო და ეს ძალიან კარგია, რომ ადამიანმა მოითხოვა ცვლილებები მის ცხოვრებაში და გაიგო, რომ სადღაც ხდება დახმარებები და ჩვენც დაგვეხმარონ. ეს არის ძალიან კარგი აქტი, საქციელი, მაგრამ თუ ამის გამო ის გახდა მსხვერპლი და საზოგადოებამ დაუჭირა მხარი, ეს არის ძალიან კარგი საქციელი, მაგრამ ეს არ დამთავრდება. ეხლა სხვა მიზეზი შეიძლება იყოს, მერე ისევ სხვა მიზეზი, ანუ დაცინვას, აბუჩად აგდებას მიზეზი არ სჭირდება. შეიძლება არაფრის გულისთვის, აი ჩაცმულობაზე აგიგდოს ვინმე აბუჩად, ან რაღაცა საქციელზე აგიგდოს და ვიცით, რომ განსხვავებული ადამიანები ყოველთვის არიან აბუჩად აგდების მსხვერპლები. ამიტომ ჩვენ საზოგადოება უნდა შევიცვალოთ, ამას სჭირდება კარგი მუშაობა, ბაღებიდან, სკოლებიდან, რომ აი მე ვიცი, რომ მე და საზოგადოებაში ერთ-ერთი თემა ერწყმება ბულინგს და ეს არის ძალიან კარგი და მასწავლებელმა სწორად აუხსნას ხალხს, რომ ახალგაზრდებს, რომ არ შეიძლება ეს საქციელი. მაგრამ მეორე გამოსავალი რა არის? ერთი რომ თვითონ თქვათ ვის მიმართაც ხორციელდება ჩაგვრა, ის ადამიანი გავაძლიეროთ და ვუთხრათ, რომ შენ რაც არ უნდა დაგცინო, უნდა იყო ძლიერი და არ მიიღო ეს როგორც დაცინვა და ამან შენზე არ მოახდინოს შენს ფსიქოლოგიურ განწყობაზე ცუდი გავლენა. იმიტომ აი დიდები მეც ყოფილვარ ამ ასაკში, ყოფილვარ ბულინგის მსხვერპლი, მაგრამ ჩემი ფსიქიკა სხვანაირად არის მოწყობილი და ბავშვების, სკოლის მოსწავლეების ფსიქიკა ამ ყველაფერს ვერ იტანს. ამიტომ სკოლიდანვე უნდა გავაძლიეროთ ადამიანები, ქალებიც მათ შორის, გოგონებიც მათ შორის, რომ ძლიერად შეხვდნენ ამ საზოგადოების გამოწვევას. რა ვქნათ, უთანასწორო საზოგადოებაში ვცხოვრობთ, სადაც გვიყვარს და გვსიამოვნებს ერთმანეთის ჩაგვრა და დაცინვა. ეს ძალიან ცუდია. აი, რო ჩამოვთვალე ეს ბაღი, სკოლა, გამომრჩა მშობლების ფაქტორი და ოჯახში აი მეც სულ საუბრობ ჩემ შულთან, რომ ვისაც არ უნდა მოეწონო შენი განსხვავებულობის გამო, ეს მისი პრობლემაა და არა შენი პრობლემა და ყველანაირ დაცინვას შეხვდი ისე, რომ აღარ იმეგობრო იმ ადამიანთან და შორს დაიჭირე თავი, ხო? ანუ ზუსტად მეც არ ვიცი რეცეპტი, მაგრამ რაღაცნაირად უნდა ვიმუშაოთ, გავაძლიეროთ მსხვერპლები. მაგრამ მეორე მხრივ თვითონ ვინც ჩაგვრას ახორციელებს, ხო, ისინიც მეწოდებიან, ვისი ფსიქიკაც ესია მოწყობილი, რომ უნდა დაჩაგროს ვიღაც და უნდა დაამციროს. იმიტომ კი არა, რომ ვინმეზე უკეთესია. არა, უბრალოდ ამ აღზრდის ბრალიც არის, გარემოს ბრალიც არის, ამ აგრესიული ფონის ბრალიც არის და ამიტომ ამ ჩაგვრელებთანაც უნდა ვიმუშაოთ. აი მარნეულში რომ მოხდა ეს ფაქტი, ვინ განახორციელა ბულინგი, იცის ვინმე, ანუ ზუსტად ვიცით ესაუბრა ვინმე ამ ახალგაზრდებს, ვინც ამ ბიჭის მიმართ დამამცირებელი ქცევა განახორციელა, ხო? არ ვიცით. ამიტომ ამ მეორე ჩაგვრელებთანაც უნდა ვიმუშაოთ და რაღაცნაირად შევუცვალოთ მათ ქცევა. ასევე და ჩვენ საზოგადოება, ტელევიზია, მედია ბევრი უნდა ისაუბროს ამ თემაზე. მეორე ასევე ძალიან საინტერესოა. აღნიშნულ თემაზე სასაუბროდ ჩავთავთ მარიამ გვიდიანს, სახალხო დამცველის რეგიონალურ წარმომადგენელს ქვემო ქართლში. მარიამ, მოგესალმებით. მოგესალმებით მარიამ, გამარჯობა, მადლობა ჩართვისთვის და მადლობა რომ ძალიან აქტუალურ თემებს ეხმაურებით. მარიამ, რომ გითხრათ, რა არის ბულინგი, ანუ რამდენად ხშირია და რა ხდება სკოლებში ამ მხრივ და რა არის თქვენი რეკომენდაცია? მარიამ, პირველ რიგში ვიტყვი, რომ სახალხო დამცველის საქმიანობაც პანდემიასთან ბრძოლასთან ერთად მნიშვნელოვნად შეიცვალა. სახალხო დამცველის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება სწორად არის ბავშვის უფლებათა დაცვა. ამ მიმართულებით შექმნილია სტრუქტურული ერთეული ბავშვის უფლებათა დეპარტამენტი, რომელიც აქტიურად არის ჩართული უფლებების დაცვის საკითხში. შეისწავლის ინდივიდუალურ შემთხვევებს, გამოკვეთავს ტენდენციებს, ამზადებს
ანგარიშებს და მნიშვნელოვანია მოსახლეობას ჰქონდეს ინფორმაცია, რომ მსგავს შემთხვევებში შეუძლიათ მიმართონ სახალხო დამცველს თხელხაზე 1491. რაც შეეხება ბულინგს, ნამდვილად აქტუალური პრობლემაა, როგორც მთელ მსოფლიოში, ასევე ჩვენს ქვეყანაში და ქვემო ქართლის რეგიონში. ბულინგი არის ძალადობის ფორმა, რომელიც ძირითადად ბავშვებს შორის, თანატოლებს შორის არის გავრცელებული და ერთი მხარის მიერ მეორის ჩაგვრასა და დაცინვაში გამოიხატება. ხშირ შემთხვევაში ძალიან ცუდ მდგომარეობას და შედეგებს ვიღებთ ხოლმე და მნიშვნელოვანია, რომ ამ მხრივ უწყებებმა სწორი მიმართულებით იმუშაონ და მოხდეს ბავშვის საუკეთესო ინტერესების დაცვა. ხშირად ბავშვების სწორი მიმართულებით განვითარება წყდება და ძალიან დიდი ფსიქოლოგიური პრობლემები ექმნებათ. მინდა მიმოვიხილო ზოგადად ტენდენციები ჩვენი საპარლამენტო ანგარიშიდან ამ მიმართულებით. სახალხო დამცველის მიერ საქმეების შესწავლის ანალიზით ატყობს, რომ ყველაზე ხშირად ბულინგის შემთხვევებს ხვდებით სწორედ სკოლებში. ძალადობის შემთხვევების დროული გამოვლენა და სათანადო რეაგირება კვლავ რჩება გამოწვევად და პრობლემად, თუმცა აქვე დადებით ტენდენციასაც აღნიშნავ, რომ წინა წლებთან შედარებით ქვემო ქართლის მაჩვენებლიდან მიმართვიანობა და რეფერირების პროცედურების განხორციელების კუთხით მიმართვიანობა არის გაზრდილი, ვიდრე იყო წინა წლებში და გადამისამართება მსგავსი შემთხვევები ხდება. თუმცა პრობლემად რჩება და გამოწვევად კვლავ, რომ 2019 წელსაც სკოლებს ჯერ კიდევ არ ჰქონდათ ბულინგის დაძლევის ერთიანი პოლიტიკა და სტრატეგია და სამოქმედო გეგმა. შესაბამისად, სკოლების მხრიდან ძალადობის შემთხვევებზე რეაგირება კვლავ არაერთგვაროვან ხასიათს ატარებს და ამ მხრივ არ იძლევა შემთხვევათა სიღრმისეული შესწავლის შესაძლებლობას და რა თქმა უნდა, ვერ უზრუნველყოფს ბავშვის საუკეთესო ინტერესების დაცვას. და ამ მხრივ მნიშვნელოვანია, რომ მიმოვიხილოთ ასევე ხვედრითი წილი რეფერირების ძირითადი მიზეზი 2019 წელს, რაც იყო გადამისამართებული ჩვენი საქმეების შესწავლის შედეგად ვლინდება, რომ არის არასრულწლოვნის შესაძლო უგულებელყოფის ფაქტები, ადრეული ქორწინების შემთხვევები, არასრულწლოვნის მიმართ განხორციელებული ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობის ფორმები. ამ მხრივ მნიშვნელოვანია, რომ სოციალური მომსახურების სააგენტო ფსიქოლოგის ჩართულობით მუშაობდეს თითოეული შემთხვევის დაძლევის მიზნით და მნიშვნელოვანია საინფორმაციო კამპანიების გააქტიურება, როგორც პედაგოგებში და სკოლებში, ასევე ბავშვებს შორის და ასევე მნიშვნელოვანია მშობლებს ჰქონდეთ ინფორმაცია, თუ რა ფორმებით ვლინდება ბულინგის შემთხვევები, რა ზიანი შეიძლება მოუტანოს ბავშვებს და მშობლებმაც იცოდნენ მსგავსი შემთხვევები, თუ შეამჩნევენ, რომ არის გამოწვევა მათ შვილებში, რომელ უწყებაში სად გადაამისამართონ და როგორ დაეხმარონ ბავშვებს. მარიამ, სტიგმის შესახებაც რომ ვისაუბროთ, აი სტიგმა სოციალური მდგომარეობის გამო, რატომ არის საშიში და რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და ადგილობრივმა თვითმმართველობამ? კი, ესეც მნიშვნელოვანი საკითხია. ბულინგის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი შესაძლოა იყოს ასევე ადამიანების სოციალური და ეკონომიკური სტატუსი. ხშირად სიღარიბე არის ხოლმე მასტიგმატიზებელი სოციალური სტატუსი სამწუხაროდ, რომელიც ასევე იწვევს მნიშვნელოვან ზიანს. ეს შეიძლება იყოს კონტაქტების შემცირება, სოციალური იზოლაცია, საზოგადოებისაგან გარიყვა. სამწუხაროდ საქართველოსთვისაც და მათ შორის ქვემო ქართლისთვის ერთ-ერთი მწვავე პრობლემაა სწორედ სოციალური პრობლემა და ამდენად მნიშვნელოვანია ამაზე მსჯელობაც, თუ რა პოლიტიკას ატარებს სახელმწიფო იმისათვის, რომ დაძლიოს ეს გამოწვევები და მოხდეს სიღრმისეულად შესწავლა თითოეული ოჯახის. აი მაგალითად, სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ სამწუხაროდ ბავშვთა სიღარიბე კვლავ არის მთავარი გამოწვევა და სახელმწიფოს პოლიტიკა არ არის ორიენტირებული სიღარიბის აღმოფხვრაზე და ვერც მუნიციპალური პროგრამები ვერ უზრუნველყოფენ სიღარიბეში მცხოვრები ბავშვიანი ოჯახების საჭიროებების სრულად დაკმაყოფილებას. მე სტატისტიკა ამოვიღე სახალხო დამცველის საპარლამენტო ანგარიშიდან და მინდა ციფრებითაც წარმოგიდგინოთ. 2019 წელს საარსებო დახმარების მიმღები, ანუ სოციალური შემწეობის მიმღები ოჯახებიდან, ეს არის 70,000-ზე მეტი ოჯახი, აქედან 15,000-ზე მეტი აღრიცხული იყო სწორედ არასრულწლოვანიც ამ ოჯახებში. და კვლავ პრობლემად რჩება ბავშვთა სიღარიბე და ცხოვრების არასათანადო დონე. ჩვენს მიერ საქმეების შესწავლის შედეგად მაღალი პროცენტული მაჩვენებლები უფლებადარღვევის შემთხვევების ეხებოდა სწორედ სიღარიბეში მცხოვრებ ბავშვთა საჭიროებებს. სამწუხაროდ სახელმწიფოს პოლიტიკა ამ მხრივ არ არის ორიენტირებული ამ დაძლევაზე და სიღარიბის აღმოფხვრაზე და მნიშვნელოვანია უფრო მეტად მხარდამჭერი ღონისძიებების განხორციელება. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია გავიხილოთ მოკლედ მუნიციპალური
სოციალური პროგრამებიც ადგილობრივ დონეზე როგორ ხდება ამ მხრივ პრობლემების მოგვარება და ჩვენ ვხედავთ, რომ პროგრამებში ძირითადად დახმარებები გათვალისწინებულია ერთჯერადი ხასიათის და არ არის ორიენტირებული ინდივიდუალურ საჭიროებებზე, რომ სრულად მოხდეს სიღრმისეულად შესწავლა ამ ოჯახების მდგომარეობის და შესაბამისად მოხდეს სოციალური პროგრამების შემუშავება. კვლავ პრობლემად რჩება ასევე მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომ სიღარიბის საფუძვლით არასრულწლოვნები არიან განთავსებული სახელმწიფო ზრუნვაში. მოწოდებული სტატისტიკური ინფორმაციების თანახმად 2019 წელს სახელმწიფო ზრუნვაში სიღარიბის და ცხოვრების არასათანადო დონის საფუძვლით განთავსდა ბავშვების 18%, რაც ბავშვის უფლებების უხეში დარღვევაა და ბავშვის კონვენციით აღიარებულ უფლებებს, რა თქმა უნდა, ეწინააღმდეგება. ასევე მნიშვნელოვანია აღინიშნოს გამოწვევა, რომ სახელმწიფო ზრუნვაში ბავშვების განთავსების პარალელურად უნდა ხდებოდეს და მიმდინარეობდეს ბიოლოგიური ოჯახების გაძლიერების პროცესი, რომ რეინტეგრაციის შემთხვევაში ბავშვებს არ უწევდეთ ისევ იმავე მდგომარეობაში დაბრუნება, სადაც იმყოფებოდნენ მანამდე, სანამ განთავსდებოდნენ სახელმწიფო ზრუნვაში და ამ მხრივ სახალხო დამცველის რეკომენდაციები სწორედ იქითკენ მიემართება, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებმა გააძლიერონ ამ მხრივ პოლიტიკა, ადგილზე მოხდეს სიღრმისეული შესწავლა თითოეული ოჯახის და საჭიროებების და მოხდეს აღრიცხვა ასეთი ოჯახების. მადლობა მარიამ, ბოლო კითხვასაც დაგისვათ, გენდერის კუთხით არსებული გამოწვევებზეც რომ ვისაუბროთ, პანდემიის პირობებში გაიზარდა თუ არა მომართვიანობა თქვენი სტრუქტურისთვის? კი, მარიამ, პანდემიამ მოახდინა უარყოფითი გავლენა ქალთა უფლებრივ მდგომარეობაზე და სამწუხაროდ იმ დაუცველი ჯგუფების მდგომარეობა, რაც აქამდეც ჰქონდა მოსახლეობას, ეხლა უფრო მეტად გამწვავდა და მათ შორის ერთ-ერთ გამოწვევას წარმოადგენს სწორედ ოჯახში ძალადობის შემთხვევები. ჩვენთან ქვემო ქართლის ოფისში მომართვიანობის ტენდენცია არის შენარჩუნებული ამ მხრივ, მოგმართავენ მოქალაქეები ოჯახში ძალადობის შესაძლო მსხვერპლები და ძირითადად ეს მომართვა შეეხება ფსიქოლოგიური ძალადობისა და ეკონომიკური ძალადობის ფორმებს, ძირითადად მოქალაქეებს, ქალებს აქვთ საჭიროება ფსიქოლოგიური სერვისის მიღების. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ასევე საერთაშორისო სტატისტიკაც მიუთითებს იმაზე, რომ პანდემიის დროს მწვავდება ზოგადად ოჯახში ძალადობის შემთხვევები და ამ მხრივ მნიშვნელოვანია სახელმწიფო პოლიტიკა ყველანაირი სერვისი თუ პროგრამა მიმართული იყოს და გათვალისწინებული იყოს სწორედ ამ საჭიროებებზე. სახალხო დამცველიც ამ მხრივ რეკომენდაციებით მიმართავს უწყებებს, რომ მთავარი ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო სწორედ ცნობიერების ამაღლებაში და საინფორმაციო კამპანიების გაზრდისკენ მოუწოდებდა უწყებებს, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ სოფლად მცხოვრებ ქალებს უფრო მეტად რეგიონებში ნაკლებად აქვთ წვდომა სხვადასხვა სერვისებზე, მათ შორის ინფორმაციებზე, თუნდაც აპლიკაციის შესახებ, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ აქტუალური გახადა ამ ბოლო პერიოდში და ძალიან კარგი სერვისია და იძლევა შესაძლებლობას, თუმცა ჩვენი დაკვირვების შედეგად მაინც ქალები თავს იკავებენ პოლიციისთვის მიმართვისთვის და შეიძლება მათ სულაც არ გქონდეთ ამაზე ინფორმაცია, ამიტომ ასევე მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ ადგილობრივ დონეზე გენდერის საბჭოები იყვნენ ჩართული კამპანიის პროცესში, რისი მაგალითიც ჩვენ ვხედავთ, რომ გვაქვს ბოლნისში და მარნეულის მუნიციპალიტეტში და ამას რა თქმა უნდა დადებითად ვაფასებთ. მნიშვნელოვანია ასევე იმის ცოდნა, რომ გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის რეკომენდაციები და გაიდლაინები, რომელიც არის შემუშავებული სახელმწიფო უწყებებისთვის, თუ როგორ უნდა დაძლიონ ძალადობის კუთხით არსებული გამოწვევები, გქონდეთ ამის შესახებ ჩვენს რეგიონშიც უწყებებს ინფორმაცია. ამ გამოწვევებზე არ საუბრობს მხოლოდ სახალხო დამცველი, ასევე გაეროს მოსახლეობის ფონდი, ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისი და სხვა ორგანიზაციები და მნიშვნელოვანია, რომ ამ მხრივ ქვემო ქართლშიც ადგილობრივმა თვითმმართველობა და სახელმწიფომ აუწყოს ნაბიჯები ამ გამოწვევებს და მაქსიმალურად მოხდეს სერვისების და საჭიროებების კუთხით მოსახლეობის დაკმაყოფილება. დიდი მადლობა მარიამ ჩართვისთვის. ვფიქრობთ, რომ მსგავსი საუბრები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის. დაგემშვიდობებით. ნახვამდის. მადლობა მარიამ, გისურვებთ წარმატებებს. თქვენს ასევე. მაყურებელს შევახსენებ, რომ მარიამ გვიდიანი სახალხო დამცველის რეგიონალური წარმომადგენელი ქვემო ქართლში საუბრობდა ჩვენს ეთერში. ეხლა კი გაგაცნობთ ადამიანს, რომელიც 12 წლიდან ვეღარ ხედავს, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი სოფელ წერეთელში მცხოვრები უსინათლოთა კავშირის მარნეულის კურატორის სურიკ ჩიჩიანის შესახებ.
პატარა პაპა ითამაშებ თეთრებით. მე როგორც შენზე დიდი ვითამაშებ შავებით და ვისწავლოთ ასე პაპა. აჰა. ბატონო თორი. ახლა ვიღაცა შემეკითხება ალბათ თეთრსა და შავს როგორ არჩევო. კი მინდა ეგრე არის. მე ვიცი რომ შემეკითხება ვიღაცა ვინც არ იცის ეგ და. აგი გეტყვით თეთრს აგერ ქვემოთ ზოლი აქვს. შავს არ აქვს. ხედავთ? ამას მე თითის ერთი მოსმით ვგრძნობ. სურიკ ჩიჩიანი ჭადრაკის ცოდნას შვილიშვილს უზიარებს. პაიკების განლაგებაში მას ადაპტირებული დაფა ეხმარება. სპეციალური დაფა არის უსინათლოებისათვის. სამაგიდო თამაშების სიყვარული მას ბავშვობიდან გამოჰყვა. სურიკ ჩიჩიანს დომინოში პაექრობა არც ჩვენ ჟურნალისტთან გასჭირვებია. ვიდი მის. 4-იანი არ ხავს, 5-იანი არ ხავს. ამაში 3-იანებს ჩამოვალე. დადე. უნდა მითხრა ის ხო რა ხვალადი, მე მივხვდი. უსინათლოთა კავშირის მარნეულის კურატორი თვლის, რომ შეუძლებელი არაფერია. თავარია მონდომება. მას საკუთარი სახლის ტერიტორიაზე დამოუკიდებლად გადაადგილება არ უჭირს. თუმცა სხვების დახმარების გარეშე საცხოვრებლის იქეთ შორმანძილზე ვერ გადაადგილდება. არა, იცით რა არის, მე ამ ეზოში, ამ სახლში დაავადებული გაზრდილი ვარ და აქედან გამომდინარე მე არ მიჭირს. არც ეზოში სიარული ჩემთან. არც ამ შიდა გარემოში და გარეთ პერიმეტრზე მით უმეტეს, ერთ 200-250 მეტრში ისე დავდივარ, რომ დახმარება არავისი არ მჭირდება. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, არ მიჭირს, ასე რომ ვთქვათ რა. მარტო ვარ ვიტყვიან შეჩვეული და მარტო დავდივარ. ტროსტის გარეშე სხვათა შორის, იმიტომ რომ ბავშვობიდან ტროსტი არ მიხმარია და ახლა ამ ხნის კაცს მე მგონი მაგაზე შეჩვევა ძალიან ძნელი იქნება. აქედან გამომდინარე ვარ ასე მარტო და დამოუკიდებლად. ჩვენ ვერ ხედავთ. რამე განსაკუთრებული აი გრძნობა ხომ არა. არა, იცით რა არის, აი როცა ვერ ხედავს ადამიანი, როცა ვერ ხედავს, აი რომ მიდის და სტოლბა ანძასაც რომ უახლოვდება, ხომ ანძასაც, ხო? აი რაღაცნაირად ორგანიზმი გრძნობს ამას. აი და შანსი არ არის რომ მე რო დავეტაკო იმას. სადღაც შეიძლება 15-20 სანტიმეტრში მაინც ავწდები. შანსი არ არის, გამორიცხულია. და ყველა იმიტომაც გარენა ვის მიყურებს და ვის მიცნობს, ბევრი იძახის რომ ეს ხედავს რაღაცა იმიტირებას აკეთებს. მაგრამ ნახდათ ეგრეა ვერ ხედავ უსინათლობას. სურიკ ჩიჩიანი მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერეთელში ცხოვრობს. მას რადიო მარნეულის პირდაპირ ეთერში ყოველკვირეული გადაცემა მიჰყავს. მისთვის სირთულეს არც ავტომობილების შეკეთება წარმოადგენს. იყო დრო, როცა საკუთარი ოჯახის შემოსავლის წყარო მისი მასაჟისტობიდან მიღებული შემოსავალი იყო. სურიკ ჩიჩიანს ყავს მეუღლე, რომლის სიყვარულის ისტორია სკოლის მერხიდან იწყება. ერთი შვილი რძალი და ორი შვილიშვილი. მისთვის ცხოვრება ისეთივე ფერებშია, როგორც 12 წლის ასაკიდან ახსოვს. ეს ის პერიოდია, როდესაც მან მხედველობა დაკარგა, თუმცა მის გარშემო ცხოვრება ისეთივე ფერადია, როგორც თავად საკუთარი აქტივობებით წარმოუდგენია. უნდა დავამთავრე სკოლა. სკოლის დამთავრების მერე მეუღლე მოვიყვანეს, სხვათა შორის მეუღლე ჭიათურელი მყავს ქართველი. ვალაძის ქალი. და შემდეგ 2 წლის შემდეგ ადამიანს რო სწავლა უნდა მაინც რომ გინდა სწავლა, ამას ხელს არაფერი არ შეუძლებს, არასდროს არ არის სწავლა გვიან. 2 წლის შემდეგ ჩავაბარე ყოფილი პუშკინის სახელობის უნივერსიტეტში პედაგოგიური განხრით ისტორიულ ფაკულტეტზე. დავამთავრე ისიც, მუშაობდი მარნეულში, ჩვენ უსინათლოთა საწარმო იყო იქა, შემდეგ გასაგები მიზეზების გამო საბჭოთა კავშირის დანგრევას გულისხმობ, ეს სამსახურით დაინგრა, დაიშალას ყველაფერი და შემოვჭი სახში, შემდეგ ვაქტიურობდი რაიონის მასშტაბით, უსინათლოების შეშემოპირებასთან დაკავშირებით, ყველა გარეთ დარჩა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ვაქტიურებდი მუნიციპალიტეტის მაშინ ჯერ გამგეობები იყო, შემდეგ რა ვიცი, სხვადასხვა თავრობები შეიცვალა. შემდეგ მოვიდა ეს თანამედროვე თავრობები, რომლებმაც უფრო მეტი ყურადღება მიაქციეს შეშემოპირებს და ეს უფრო მეტი ყურადღების დროს აქტიურობას უფრო როგორც სიტყვიან გაძლიერდა. ჩვენ უსინათლოთა კავშირიდან თბილისიდან დამნიშნეს მარნეულში უსინათლოთა კურატორად და დღესდღეობით ვარ უსინათლოთა კურატორად მარნეულის რაიონში. რაც შეეხება იმ დანარჩენს, რასაც მოღვაწეობ დღეს და ვარ
მარნეულის მუნიციპალიტეტში შეიქმნა საბჭო 2019 წლის დეკემბერში და მათ საბჭოში გაწევრიანებულები არიან შეშინო პირებიც, მათ შორის მეც ვარ ერთ-ერთი და ვაკეთებ სასარგებლო შეშინო პირებისათვის მარნეულის რაიონში. ...12 yaşından görə bilməyən CRT sakini, Gözdən Əlillər Birliyinin üzvü Sürük Çiçiyan haqqında hazırladığımız sujeti sizə təqdim edirik. შენ როგორც ჩემზე პატარა პაპა, ვითამაშებ თეთრებით. მე როგორც ჩემზე დიდი, ვითამაშებ შავებით და ვისწავლოთ ასე პაპა. აჰა. ბატონო ახლა ვიღაცა შემეკითხება ალბათ თეთრსა და შავს როგორ არჩევო. კი, მინდა მეგრი არის, მე ვიცი რომ შემეკითხება ვიღაცა ვინც არ იცის ეგ და. აგი გეტყვით, თეთრს აგერ, ქვემოთ ზოლი აქვს. შავს არ აქვს. ხედავთ? ამას თითის ერთი მოსმით ვგრძნობ. Sürük Çiçiyan nəvəsi ilə şahmat sənətini bölüşür. Uyğunlaşdırılmış lövhə fiqurları düzəltmədə kömək edir. Uşaqlıqdan bəri stol-üst oyunlara olan sevgisi var. Sürük Çiçiyanın dominoda mübahisə heç biz jurnalistə çətinlik yaratmamışdır. Gözdən Əlillər Birliyinin üzvü hesab edir ki, mümkün olmayan heç nə yoxdur və əsas istəkdir. ოთხიანი არ ხავს, ხუთიანი არ ხავს. ამაში სამიანებს ჩამოვალდა. დადე. უნდა მითხრა, ის ხო რა იყვადა, მე. Öz evinin ərazisində müstəqil hərəkət etmək onun üçün çətin deyil. Lakin başqalarının köməyi olmadan uzaqlaşa bilməz. Mən bu evdə, bu həyatda doğulmuşam, böyümüşəm. Buna görə də həyatda gəzməkdə çətinlik çəkmirəm. 200 metrlik uzaqlıqda köməyə ehtiyacım olmadan gəzə bilirəm. Bundan irəli gələrək deyə bilərəm ki, heç bir çətinlik çəkmirəm. Artıq öyrənmişəm tək müstəqil hərəkət etməyə. Sürük Çiçiyan Marnეული Bələdiyyəsinin Zəretili kəndində yaşayır. O, Radio Marneulidə hər həftə canlı yayımda veriliş aparır. Bir vaxt var idi ki, öz ailəsi üçün gəlir mənbəyi masajdan gəlirdi. Sürük Çiçiyanın eşq hekayəsi isə məktəb vaxtından başlayan həyat yoldaşı, bir övladı və 2 nəfəsi var. Onun üçün həyat 12 yaşından xatırladığı eyni rənglərdədir. Bu, onun görməsini itirdiyi həmin ərəfədə idi. Lakin onun ətrafında həyat yenə onun öz aktivlikləri ilə təsəvvür etdiyi rənglərdədir. Məktəbi bitirdikdən sonra evləndim. Həyat yoldaşım teatradandır, gürcüdür. Oxumaq heç vaxt gec deyil. 2 il sonra keçmiş Puşkin adına universitetin müəllimlik fakültəsinə qəbul oldum. Universiteti bitirdim. Marneulidə işləyirdim. Sovet İttifaqı dağıldıqda işimi də itirdim. Daha sonra bələdiyyə miqyası ilə gözdən əlillərlə əlaqəli fəallıq edirdim. Keçmiş illərlə müqayisədə indi fiziki qüsurlu şəxslərə daha çox diqqət qayğı göstərilir. Hal-hazırda isə Əlillər Mərkəzinin Marneulidəki kuratoriyam. 2019-cu ildə şura yaradıldı və oranın əlillər o cümlədən mən də üzvüyəm. ახლა კი ჩავთავთ დავით ბიბილეიშვილს, სახალხო დამცველთან არსებული შიშიმო პირთა საკოორდინაციო საბჭოს მოწვეულ წევრს, ასევე უსინათლოთა კავშირის წევრს. დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემამულებს. დავით, რა ხარვეზებს ხედავთ საქართველოს მთავრობის მიერ მიღებულ ანტიკრიზისულ გეგმაში, ამაზე რომ დავიწყოთ საუბარი შიშიმო პირებთან მიმართებით? პირველ რიგში მიუხედავად იმისა, რომ ანტიკრიზისული სამთავრობო გეგმა მოიცავს მნიშვნელოვან ასპექტებს და მიემართება შეზღუდვის მქონე პირის საკითხებს, უნიშნელოვანი საკითხები კვლავაც გამორჩენილია. მაგალითად, ეს სამთავრობო კრიზისის გეგმა ეფუძნება კვლავ სამედიცინო მოდელს, რაც გულისხმობს
ასე ვთქვათ, რაც არ ითვალისწინებს სოციალური მოდელის საკითხებს. მაგრამ ყველაზე მარტივით დავიწყოთ, ეს მოიცავს მხოლოდ ორ ჯგუფს, კვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებსა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს. ეს საკომპენსაციო ბენეფიტები არ მიემართება როგორც ნიშნულოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ასევე აუტისტური და დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების, რომელსაც სამწუხაროდ კვლავაც არ მიენიჭებიათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი, აი ამ მნიშვნელოვანი ასპექტის გამო, როდესაც სახელმწიფო კვლავაც არ იყენებს სოციალურ მოდელს და ასე ვერ ხედავს ის სახელმწიფო სისტემა ვერ ხედავს ამხელა ათეული ათასობით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს. და მნიშვნელოვანია და აუცილებლად უნდა შეიცვალოს ჩემი აზრით და უნდა გათვალისწინებული იქნას სოციალურ მოდელზე დაყრდნობით ამ სამთავრობო ანტიკრიზისულ გეგმაში ის მნიშვნელოვანი საკითხები და უნდა დაფაროს მან სოციალურ მოდელზე დაყრდნობით ეს ჯგუფები. დავით, გარემოს ხელმისაწვდომობის კუთხითაც რომ ვისაუბროთ, რა მდგომარეობაა მუნიციპალიტეტებში, სავარაუდოდ მსგავსი სიტუაცია ყველა მუნიციპალიტეტში, აი ამაზეც რომ გვესაუბროთ. სამწუხაროდ თბილისშიც კი საფრთხის შემცველია დამოუკიდებლად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის გადაადგილება და ეს კიდევ უფრო მძიმეა მუნიციპალიტეტებში და ეს მაგალითად არ არის გათვალისწინებული მისაწვდომი ტრანსპორტი, არ არის ხმოვანი შუქნიშნები, რელიეფური და ტაქტილური ბილიკები ფეხით მოსიარულეთათვის. ასევე არასწორად არის განთავსებული ბანერები საფეხმავლო ბილიკებზე და სხვადასხვა რაღაცები, რაც საფრთხის შემცველია და უსაფრთხო გადაადგილებას უწყობს ხელს უშლის. პანდემიასთან საბრძოლოდ, დავით, როგორც ჩემთვის ცნობილია, შიშიმ პირებს განსაკუთრებით მკაცრი ზომების დაცვა უწევთ. ამასთან დაკავშირებით ხომ არ იტყოდით, რა ზომებია ეს და რამდენად რთულია შიშიმ პირებისთვის ამ მდგომარეობაში ყოფნა? რა თქმა უნდა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ერთ-ერთ მოწყვლად ჯგუფს მიეკუთვნება და ამაზე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაც აქტიურად საუბრობს. რადგან მათ რიგი პრობლემები ისედაც აქვს და ეს, როდესაც პანდემია არის, კიდევ უფრო მეტად მძიმეა მათი მდგომარეობა. აი, მაგალითად, უსინათლო მცირემხედველის შემთხვევაში ხშირად უწევთ მათ გარემოსთან შეხება და რის გამოც მათ აუცილებლად ხშირად უნდა დაიბანონ ხელები და გამოიყენონ სადეზინფექციო ხსნარები და რითაც უნდა დაამუშავონ ის მნიშვნელოვანი ინდივიდუალური საჭიროების ნივთები, რასაც აქტიურად ყოველდღიურად მოიყენონ. ეს შეიძლება იყოს ტელეფონი, კომპიუტერი, თეთრი ხელჯოხი თუ სათვალე თუ ასე შემდეგ. ამავდროულად, ვისაც არ აქვს ტექნოლოგიებთან წვდომა, ეს მაგალითად მოხუც ხანში შესულ ადამიანებს ან სხვა ადამიანებს, რომლებსაც არ აქვს ციფროვან სოციალურ მედიასთან წვდომა, მათ შესაძლებელია დეტალური ინფორმაცია არ ჰქონდეთ, ასე ვთქვათ, კორონა ვირუსთან პრევენციულ ზომებთან დაკავშირებით. ეს უნდა მეკითხა ზუსტად ბატონი დავით, რამდენად არის ინფორმაცია ხელმისაწვდომი შიშიმ პირებისთვის პრევენციული ღონისძიებების შესახებ, თუ ფლობთ ამის შესახებ ინფორმაციას? აქ შეიძლება არ აღინიშნოს მთავრობის პოზიტიური გადადგმული ნაბიჯები, მაგალითად ჟესტურ ენაზე შუქდება მთავრობო ასე ვთქვათ განცხადებები და ასევე სხვადასხვა ინფორმაცია ხელმისაწვდომია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. ამაში აქტიურად არის ჩართული გაეროს განვითარების პროგრამა, ასე ვთქვათ, რისთვისაც მათ ძალიან დიდ მადლობა გადავუხადოთ. ხოლო შესაძლებელია იყოს ისეთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებსაც არ აქვს წვდომა ტექნოლოგიებთან და აქ არის ჩემი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა და ყველაზე დიდი გამოწვევა მათთან ინფორმაციის მისაწვდომობასთან დაკავშირებით.
უსინათლოებთან დაკავშირებითაც ხომ არ იტყოდით თუ ბრაილი შრიფტით დაბეჭდილი რაიმე ბროშურა თუ არსებობს? მე როგორც ვიცი, COVID-19-თან ასე ვთქვათ პრევენციისთვის არაფერი შექმნილა ბრაილის შრიფტით. ეს იმითაც შეიძლება იყოს განპირობებული, რომ კვლავ ასე ვთქვათ შეხება შესაძლებელია რისკებს შეიცავდეს. თუმცა ინფორმაციის მისაწვდომობა აუცილებელია. უსინათლოებთან მიმართებით, როგორც ვიცი, უსინათლოთა კავშირი წითელ ჯვართან ერთად აქტიურად თანამშრომლობს და მათ ბენეფიციარებს, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს სხვადასხვა საჭირო ნივთებით, ისთვისაც, ასე ვთქვათ, ამ ორ ორგანიზაციას მადლობასაც მსახურებს. დიდი მადლობა ბატონ დავით ჩართვისთვის. ერთს დავამატებ თუ შეიძლება, საზოგადოება დღეს ფაქტობრივად უწევს ისე ცხოვრება, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უმრავლესობას. ანუ ისინი არიან იზოლაციაში. და მნიშვნელოვანია, როდესაც გამოვართ, ასე ვთქვათ, ამ პანდემიური მდგომარეობიდან, გავითავისოთ ის რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უმრავლესობა ასე ცხოვრობს თავისი ცხოვრების უდიდეს ნაწილს ესე ატარებს და ეს ასე ვთქვათ საყურადღებო უნდა იყოს, ფიქრობ და გასააზრებელი უნდა იყოს ამ მიმართულებით საზოგადოებისათვის და იმედი მაქვს ამას საზოგადოებას სახელმწიფო სტრუქტურები კიდევ უფრო მეტად დაიაზრებენ და იმ გამოწვევებს რაც გულისხმობს მაგალითად სოციალურ მოდელზე გადაუსვლელობა თუ კანონის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე კანონ პროექტის ასე ვთქვათ ასპექტებს, იმ ასპექტებს რაც მოიცავს ხარვეზებს გამოსწორდება და აქტიურად ასე ვთქვათ გაიშვება ლეგიტიმურად მისაწვდომი და გამოსადეგი ნათელი კანონი, რითაც ასე ვთქვათ მოხდება და კონვენციის ასე ვთქვათ ხელშეწყობა, რომ ეს ორი საკანონმდებლო აქტი იქნება ასე ვთქვათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის მათი საზოგადოებაში ინკლუზიის განსაზღვრელი ფრაგმენტი. მადლობა დავით, დაგემშვიდობებით. მაყურებელს შევახსენებ, რომ სახალხო დამცველთან არსებული შიშუმ პირთა საკოორდინაციო საბჭოს მოწვეული წევრი დავით ბიბილეიშვილი საუბრობდა. ეხლა კი დღის მადლობა, ნახვამდის. ეხლა კი დღის სხვა ახალი ამბები. მარნეულში 26 მაისის ქუჩაზე ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. ოპელის მარკის ავტომობილი გაზგასამართი სადგურის სარეკლამო ბანერს შეეჯახა. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. მარნეულში 26 მაისის ქუჩაზე ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. ოპელის მარკის ავტომობილი გაზგასამართი სადგურის სარეკლამო ბანერს შეეჯახა. ავტომობილში მძღოლის გარდა კიდევ ერთი მოქალაქე იმყოფებოდა. მათ ჯანმრთელობის მსუბუქი დაზიანება მიიღეს. დაშავებულები საცრაფო დახმარების ბრიგადამ საავადმყოფოში გადაიყვანა. ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო ეკიპაჟი. მიმდინარეობს ავარიის გამომწვევის ზუსტი მიზეზის დადგენა. Marneulidə 26 may küçəsində yol qəzası baş verib. Ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Marneulidə 26 may küçəsində avtomobil qəzası baş verib. Opel markalı avtomobil yanacaq doldurma məntəqəsinin reklam lövhəsi ilə toqquşub. Sürücüdən əlavə avtomobildə başqa bir vətəndaş da olub və onlar yüngül xəsarət alıblar. Yaralılar təcili yardım briqadası tərəfindən xəstəxanaya aparıldı. Patrul qrupu yerində mobilizasiya olunub. Qəzanın dəqiq səbəbi müəyyənləşdirilir. დღეს მართლმადიდებლური ეკლესია გიორგობას აღნიშნავს. ამ დღესთან დაკავშირებით მარნეულში წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში ღვთისმსახურება ჩატარდა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. მართლმადიდებელი ეკლესია 6 მაისს წმინდა დიდმოწამე გიორგის აღსრულების დღეს აღნიშნავს. გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით მარნეულში წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში საზეიმო ღვთისმსახურება მარნეულისა და ხუჯაბის ეპარქიის ეპისკოპოსმა მეუფე გიორგიმ სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. წმინდა გიორგი მესამე საუკუნის მეორე ნახევარში კაბადოკიაში დიდარ ქრისტიანულ ოჯახში დაიბადა. მოგვიანებით იგი
რომის იმპერატორ დიოკლეტიანეს მმართველობის დროს მხედართმთავარი გახდა. ქრისტიანებზე დევნის დაწყების შემდეგ იგი იმპერატორს განუდგა. კერთაყვანისმცემელმა რომის იმპერატორმა წმინდა გიორგის ქრისტეს უარყოფა მოსთხოვა. მან მრავალი სატანჯველი მოითმინა, მათ შორის ბორბალზე გაკვრა. წმინდანს 303 წელს 30 წლის ასაკში თავი მოჰკვეთეს. იგი ეკლესიის ისტორიაში შევიდა, როგორც ძლევას შემოსილი და უძლეველი ზეციური მხედარი. ეკლესია წმინდა გიორგის ხსენებას წელიწადში ორჯერ, 6 მაისს წმინდანის აღსრულების დღეს და 23 ნოემბერს მისი ბორბალზე წამების დღეს აღნიშნავს. წმინდა გიორგის კულტი მთელ მსოფლიოშია გავრცელებული. დიდმოწამე გიორგი ქართველებისთვის განსაკუთრებული წმინდანია. ამიტომ საქართველოში მის სახელზე უამრავი ტაძარია აგებული. Bugün Pravoslav kilsəsi Georgova gününü qeyd edir. 6 may böyük şəhid Müqəddəs Georginin vəfat etdiyi gündür. Bununla bağlı hazırladığımız sujeti izləyə bilərsiniz. Pravoslav kilsəsi 6 mayda böyük şəhid Müqəddəs Georginin vəfat gününü qeyd edir. Georgi bayramı ilə əlaqədar Marneulidə Müqəddəs Georgi adını olan kilsədə Marneuli və Hucab yeparxiyası yepiskopu Georgi din xadimləri ilə birlikdə təntənəli mərasim təşkil etdilər. Müqəddəs Georgi 3-cü əsrin ikinci yarısında Kapadokiyada zəngin bir xristiyan ailəsində dünyaya gəldi. Sonralar o, Roma imperatoru Diokletanın idarəçilik dövründə sərkərdə oldu. Xristiyanları sıxışdırmağa başlayandan sonra o imperatora qarşı çıxdı. Bütpərəst Roma imperatoru Müqəddəs Georgidən İsa'nı inkar etməsini tələb etdi. Müqəddəs Georgi çox ağır əzablarla, həmçinin təkərə vurulmaqla qarşılaşmalı oldu. 303-cü ildə 30 yaşında Müqəddəsin başı kəsildi. O, kilsə tarixinə qüdrətli və yenilməz ilahi bir insan kimi daxil oldu. Kilsə Müqəddəs Georgini ildə 2 dəfə yad edir. 6 may Müqəddəs edam gününü və 20 noyabrda isə işgəncə edildiyi günü qeyd edir. Müqəddəs Georgi günü bütün dünyada qeyd olunur. Şəhid Georgi Gürcülər üçün xüsusilə müqəddəsdir. Gürcüstanda onun adına böyük məbəd tikilib. O, Gürcülər üçün qoruyucu simvol kimi görülür. ეხლა კი ჩავთავთ თბილისის სტუდიას, თბილისსა და უცხოეთში მიმდინარე სიახლეების შესახებ. სამწუხაროდ მოკლებული ვართ შესაძლებლობას, რომ გადავამოწმოთ მონაცემები ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ამიტომ რეალური სურათი არ გვაქვს. ამის შესახებ სახელმწიფო მინისტრმა ქეთევან ციხელაშვილმა ცხინვალის რეგიონში COVID-19 სავარაუდო ინფიცირებულის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით განაცხადა. მედიის ცნობით ცხინვალში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დადასტურდა. კორონავირუსი მამაკაცს აღმოაჩნდა, რომელიც ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკაში 30 აპრილს რუსეთის ფედერაციიდან შევიდა. პრობლემურია ის, რომ ცხინვალის რეგიონი მკვეთრების განმავლობაში არის იზოლირებული, ფაქტობრივად გადაადგილება არის სრულად შეზღუდული. ერთადერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელსაც ცდომა აქვს, არის წითელი ჯვარი, რომელთაც ბუნებრივია ჩვენ თანამშრომლობთ მოსახლეობის ინტერესები, რომ იქნას დაცული. თუმცა კიდევ ერთხელ იმედს გამოვთქვა, რომ თვითონ მოსახლეობა გამოიჩენს ნამდვილად კეთილგონიერებას და დაიცავს ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც ფართოდ არის უკვე გავრცელებული და ხელმისაწვდომი. ბოლო 24 საათში კორონავირუსისგან გამოჯანმრთელებულთა რიცხვის საგრძნობლად აღემატება ინფიცირების ახალ შემთხვევებს. 5 მაისის დილიდან 6 მაისის დილამდე გამოჯანმრთელებულთა მაჩვენებელი 29-ით გაიზარდა. დადასტურდა ინფიცირების 6 ახალი შემთხვევა. რამდენიმე დღეა ქვეყანაში ყოველდღიურად კორონავირუსზე შესამოწმებლად 10,000-ზე მეტი PCR ტესტი ტარდება. ოფიციალურად ქვეყანაში ახალი კორონავირუსის 600 შემთხვევაა დადასტურებული. მე ახლა თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე ვიმყოფები ადგილზე, სადაც ახალი კორონავირუსის გავრცელების შემდეგ მიუსაფარი ცხოველების რაოდენობამ კიდევ უფრო მოიმატა. აქ ხშირად მოდიან მოქალაქეები და პატრონის გარეშე დარჩენილი ცხოველების გამოკვებას ცდილობენ.
მოდუსის შენობასთან ვიპოვე ესენი, სამწუხაროდ არც საჭმელი მქონდა თან და არც წყალი, ძალიან გამხდარია, ვინმე მანდ არ ცხოვრობთ, რომ ყურადღება მიაქციოთ, მინიმუმ რომ აჭამოთ. ვიღაც ბაბუ მე შევიყვანი აქო, მაგრამ დიდხანს ვერ გავაჩერებო, საშინელ პირობებში არიან, ვინმეს დახმარების სურვილი თუ გაქვთ მომწერეთ. ეს ძაღლი წევს ნახალოკაში, საშინელ სიბინძურეში, ცუდადაა, ვერ დგება სისუსტისგან და სასწრაფოდ ესაჭიროება მკურნალობა. იქნებ ვინმემ შეძლოს შეფარება. 27-მდე ასეთი ლეკვი ყავს ელიავაზე, მალე გაიხსნება ბაზრობა და მერე რა ეშველებათ არ ვიცით. სოციალურ ქსელებში მსგავსი შინაარსის განცხადებებს ხშირად ხვდებით. ნანა მუჯირი ერთ-ერთი მოხალისეა, რომელიც თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე მყოფ მიუსაფარ ცხოველებზე ზრუნავს. როგორც იგი აღნიშნავს, პანდემიის დროსაც ცხოველების გამოყვებას საკუთარი სახსრებითა და აქტივისტების დახმარებით ცდილობს. დღესდღეობით ძალიან ძნელია, იმიტომ სიტუაციიდან გამომდინარე, ძაღლები არიან უამრავი, არ არის იმის საშუალება ყოველთვის რომ საკვები შეიძინო. მე ვფიქრობ, რომ აი მოხალისეებზე, ვინც ნამდვილად დავდივართ და ვინც ნამდვილად უყვებავთ ამ ძაღლებს, რაღაცა რაოდენობა საჭმელის უნდა დარიგდეს. ამბობენ რომ დარიგდა, ჩემთვის არავის არაფერი არ მოუწია ყოველ შემთხვევაში. კორონავირუსის გავრცელების პარალელურად ძაღლებისა და კატების სახლიდან გამოყრისა და მიტოვების ფაქტები გახშირდა. თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დადგენილება არ მუშაობს. ამბობს საქართველოს ცხოველთა დაცვისა და გადარჩენის საზოგადოების კავშირის თავმჯდომარე თეიმურაზ წიქორიძე. მისივე თქმით, ამ პერიოდში უფრო ნათლად გამოჩნდა საკანონმდებლო ხარვეზი, რომ შემფარებელს თავისუფლად შეუძლია ცხოველის სახლიდან გამოგდება, ისე რომ ამისთვის მცირედით დაისჭება ან მაკონტროლებელი ორგანო საერთოდ ვერ გაიგებს დარღვავის შესახებ. თბილისში თუ ადამიანმა გამოაგდო ცხოველი, ეს ითვლება მხოლოდ და მხოლოდ ცხოველის, აი ეს 2015 წლის მიღებული დადგენილებით ითვლება მხოლოდ და მხოლოდ ცხოველის შენახვასთან დაკავშირებული წესების დარღვევა და ჯარიმდება 8 ლარი. ეხლა წარმოვიდგინეთ, ერთი 8 ლარი დააჯარიმებ იმ სიტუაციაში თუ იპოტრე პატრონს, ხო, ვინც გამოუყო. ახლა ამაზე არავითარი მოკვლევა არ ხდება. თუ ჩიპირებულია იმ სიტუაციაში ამოაგდებს, მაგრამ ჩიპირებულია 30-დან 1. დადგენილება ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ცხოველების, ძაღლების, კატების მოვლა პატრონობისა და მათი პოპულაციების მართვის წესის დამტკიცების შესახებ უკვე 5 წელია არსებობს და მეხუთე მუხლის მიხედვით იგი პატრონს ან მიმკედლებელს ავალდებულებს რეგისტრაციის ვალდებულების წარმოშობიდან 1 თვის ვადაში დაარეგისტროს ცხოველი. თეიმურაზ წიქორიძე კანონის ხარვეს რეგისტრაციის ნაწილშიც ხედავს. საქართველოში უნდა იყოს ერთიანი ბაზა. ეს ერთიანი ბაზა ალბათ გარემოთვლის სამინისტროს პრეროგატივა უნდა იყოს. უნდა მოხდეს შესაბამისად ჩიპირება და სხვა საშუალებები, რომლებიც იდენტიფიცირების საშუალებას მისცემს. ელექტრონული ერთიანი ბაზით შესაბამისი უწყება უკვე ეს არ შეიძლება საჯარო იყოს, ბუნებრივია, უკვე გარკვეულ რეგულაციებს აკეთებს, თუ ვისი ცხოველი ვისი არის. მიუსაფარი ცხოველების რაოდენობის გაზრდასთან ერთად პრობლემურია მათი გამოყვების საკითხიც. ისევე როგორც მთელ ქვეყანაში თბილისში COVID-19 პანდემიის პირობებში ქუჩის ცხოველებს შიმშილის განსაკუთრებული რისკი დაუდგათ. სოციალურ მედიაში არაერთი ახლად შექმნილი ჯგუფი გამოჩნდა, რომელთა მიზანი პანდემიის პერიოდში მიუსაფარი ცხოველების გამოყვებაა. ყველაფერი დაიკეტა, ბარები, კაფეები, რესტორნები ფიზიკურად გადაადგილებაც შეუძლებელი იყო ქუჩებში და მით უმეტეს ქალაქებს შორის. გადავწყვიტეთ, რომ გაგვიკეთებინა ესე ფართომასშტაბიანი აქცია, რომელიც შევაგროვებდით გარკვეულ თანხას, გარკვეული რაოდენობის და შემდეგ უკვე დავიწყდით ტომრების საკვების შეძენას და დაურიგებდით მოხალისეებს. ჩვენ თითქმის მოვიცავით 9-ვარზე მეტი საქართველოს. თბილისში ცხოველების მონიტორინგი და პოპულაციების მართვა კონტროლის ორგანიზება კანონმდებლობისა და ამ წესის შესაბამისად ცხოველთა მონიტორინგის სამსახურს ევალება. იმას, რომ მიუსაფარი ცხოველები დედაქალაქში პანდემიის პირობებში შიმშილობენ, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს დირექტორი არ ადასტურებს. თანამდებობები შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი დაკვირვებით თბილისში ცხოველების მოცემული საკვების შემთხვევები 9-ვარზე მეტი რჩება უპასუხო ცხოველებისგან, მათ ისინი გამოკვებულები არიან და თბილისში აი უპირატესად უფრო მეტად არის ტარგეტული პრობლემა ძალებში მიდრეოსი გამოდრება. მომჯარია მრავლო, ახლა ეს სხვა საკითხია და რეალურად შიმშილობენ კი არა, იფოცებიან შიმშილისგან რა. ინფორმაცია დაიდო, შეგიძლიათ ნახოთ სააგენტოს გვერდზე, რომ პრობლემა არის გადაჭრილი თბილისში
მიუსაფარი ცხოველებისთვის, ვინაიდან ხუთ საკვები გაცა ზოომარკმა და ეს პრობლემა უკვე მოიხსნა. პირდაპირ წერია. მოდით რეალურად ციფრებით ვავილაპარაკოთ. 2015 თუ არ ვცდები, მოკლედ 4-5 წლის წინანდელი მონიტორინგით ათვლის შედეგად თბილისში დაფიქსირებული არის 42,000 ძაღლი. 5 ტონა საკვები რო რეალურად განაწილოთ ამ ძაღლებზე ეს გამოდის ერთჯერადი ტყვებით ერთ ძაღლზე 100 გრამის საკვები. უპატრონო ცხოველებისთვის ყოველწლიურად სახელმწიფო ბიუჯეტიდან სოლიდური თანხები იხარჯება, თუმცა როგორც გადაცემა პირდაპირ აგროგარემოდან გახდა ცნობილი თანხის მხოლოდ მინიმალური ოდენობა ხმარდება ცხოველებს. მთელი ბიუჯეტი თავშესაფრის იყო 3.319.000. აქედან დაახლოებით 64% ეს არის 2.135.000. არის შრომის ანაზღაურების ფონდი. იმის პარალელურად, რომ ქუჩის ცხოველების მდგომარეობა პანდემიის პირობებში კიდევ უფრო გართულდა, მუშაობა შეუზღუდა ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს. უწყების დირექტორის განმარტებით წინა თვეებთან შედარებით იკლო ოპერაციებისა და კასტრაციების რიცხვმაც. თუ ადრე ვაკეთებდით მაგალითად 10-15 ოპერაციას და ძალიან შეიძლება მეტსაც მგონია 18 ოპერაციას ვაკეთებდით ბიუჯეტი. მაგრამ ახლა ჩამოსული ვართ 5-7 ოპერაციაზე ბიუჯეტი. და თუ მაგალითად თებერვალში შევძელით 661 ოპერაციის გაკეთება, როცა პრობლემები არ იყო, თებერვალი ყველაზე პატარა თვეა. სამწუხაროდ მარტი-აპრილში უკვე ძალიან მოგვიწია ოპერაციების შემცირება. საგანგებო მდგომარეობისას კასტრაცია სტერილიზაციის პროცესების შეჩერებას სავალალოდ მიიჩნევს აქტივისტი ნანუ გაძირტკბილაშვილი. ამ პერიოდში ბევრი მაკეცხოველია, ასევე ბევრი არის ამძუნებული, რომელიც ქმნის პრობლემას. რეალურად ბევრი არის გასასტერილებელი, რაც ისევ ჩვენი მოყვარულების და ისევ სახელმწიფოს პრობლემა გახდება მომავალში. ანუ ამ პერიოდში სტერილიზაცია, კასტრაციების ჩავარდნამ რეალურად სავალალო შედეგი შეიძლება მოიტანოს სამომავლოდ. შესაბამისად, ვთანხმდებით იმაზე ცხოველთა მოყვარულებით და ცხოველთა არამოყვარული საზოგადოებაც, შეგნებულად არ ვიტყვი სიტყვა მოძულეს, თუმცა უფრო ასახავს ეს საზოგადოების უმრავლესობის დამოკიდებულებას. ვთანხმდებით იმაზე, რომ მიუსაფარი ცხოველი ქუჩაში არ უნდა არსებობდეს, მაგრამ არ უნდა არსებობდეს ჰუმანური გზით პოპულაციის შემცირების შედეგად. შედარების თვალსაზრისით მართლა საშინელი მდგომარეობა რეგიონებში, რადგან თითქმის არც ერთ რეგიონში არ არის კასტრაცია სტერილიზაციის პროგრამა და ამიტომ მიმდინარეობს მასობრივი გამრავლება ამ ცხოველების, შემდეგ ხალხი იშორებს, ლეკვებს, ყრის სანაგვეზე, ზოგი ტომრებში უამრავი მოხალისეა ჩვენი მეგობარი, რომელიც პოულობს ამ ცხოველებს. კორონავირუსის პანდემიის ფონზე სხვადასხვა ქვეყნებმა მიუსაფარი ცხოველების გამოყვებისა და მოვლის განსხვავებული პოლიტიკა შეიმუშავეს. მაგალითად, თურქეთში ხელისუფლებამ გადაწყვიტა თავად იზრუნოს ქუჩის მცხოვრები 100,000-ობით ცხოველის გამოყვებაზე, რადგან კორონავირუსის პანდემიისა და კარანტინის პირობებში თურქეთის მოქალაქეები სახლში რჩებიან და ქუჩაში მცხოვრებ ძაღლებსა და კატებზე ვერ იზრუნებდნენ. საქართველოში კი მიუსაფარი ცხოველების გამოყვება და პატრონობა ჯერ კიდევ პრობლემად რჩება. იმ ფიზიკურ პირებს, რომლებიც COVID-19 პანდემიისას შემოსავლის გარეშე დარჩნენ და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ან და ონლაინ საკრედიტო დაწესებულებების მიმართ საგადასახადო ვალდებულებების შესასრულებლად პრობლემების შეექმნათ, საინიციატივო ჯგუფი დააპაუზე უფასოდ 2 თვის განმავლობაში იუფასო იურიდიულ დახმარებას თავაზობს. რეგიონებში მცხოვრებლებს კი ჯგუფი ონლაინ კონსულტაციას გაუწევს. უფასო სამართლებრივი დახმარების მიღების მიზნით მიმართვა შესაძლებელია Facebook გვერდზე დააპაუზე უფასოდ ან ტელეფონის ნომერზე 599 15-55-51. მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ ახალი ამბების სპეციალურ გამოშვებას, რომელსაც მარიამ სამხარაძე და საალო სალახლი ვუძღვებოდით. ჩვენ ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. Bu isə sizə çatdıracağımız son xəbəridir. Sağ olun, salamat qalın.